فستيفالي أردغني وريتاست خطمتي ريجيونولي تورنتي غايخسنا فستيفالي سبيرولي غونيزيبابي سيمونيتشي داويت كوديشولي ساخ موزيومي سيزوشي چاتاردا سادات فولكلورولي انسامبل بيس كونسرتي كارتولي ريزوز نيموشي بيس غاونفينا غاقيدوا تشابفاروس نبيس أرمودغينا موئيتو خطي وليسكي فستيفالي دابا سورامشي باين تخيبيس تقي باركشي غادا ينسلب سورامشي فستيفالي فولكلورولي انسامبل بيس شمك مدى بيس دا تراديسيولي غاونفينا بيس غاردا فرانيز دا انسامبل چوين بورا بيس كونسرتي غاين مرتبا سوس فستيفالي سنتاوري تما بيبليوتيكا دا تيغني აღნიშნული თემიდან გამომდინარე სამივლის ფესტივალ არდგენის ორგანიზატორებსა და საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკას შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდება და ფესტივალის სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით პრესკონფერენციას გამართება. არდგენის დასკვნითი ნაწილი ტრადიციულად თბილისში გიორგი ჩიტაიას სახელობის ეთნოგრაფიულ მუზეუმში 19-26 ივლისს ჩატარდება. წლევანდელი არდგენი იწყება იმერეთიდან. კერძოდ დავით კრიაშვილის სახლ-მუზეუმიდან. როგორი ქართული სულიტრიალებს ყველა ვიცით აქ და ბატონ დავით კლდიაშვილი დიდი კლასიკოსია სოფლიო დონის კლასიკოსია და ძალიან გეხარია რომ მისი სახმუზეუმი ასე არის დაწერტული დღეს. მე ფიქრობ რომ ეს ერთი ყველაზე გამორჩეული ღონისძიება არდგენი რომელიც აი ამ დაგვარ კულტურულ წერებს აცოცხლებს სრული სიმძლავრე.